ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი თბილისი. ისე ძალიან რომ ზოგჯერ რეგიონები გვავიწყდება კიდეც. მაგრამ ეს არ ავიწყდება აუდიტის სამსახურს. ის ჩვენს მაგივრად ჩადის რეგიონებში. იქაურობას მიესიყვარულება. უკან დაბრუნებული კი გვარწმუნებს რომ შვიდად უნდა ვიყოთ. რაკი რეგიონებში უარესი ვითარება. ხო და მე და ჩემმა ღილაკმა გადავწყვიტეთ აუდიტის სამსახურის კვალ და კვალ. ვიმოგზაუროთ. აბა ვნახოთ ვინ აღმოჩნდება პირველი. უი, ფოთიო. პრარაფს რომ დაუძახე და რომ ვუთხარი ვანახე რომ ქანაობს ისინი, შენ ფეხი არ მიადოო და არ დავარდება ქვემოთ. დაზიანებული ფასადი, დაბზარული ჭერი, ამორტიზებული კედლები, ასე გამოიყურება აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე სამი კორპუსიდან ის ერთ-ერთი მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი, რომლის რეაბილიტაციისათვის ფოთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 1 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული. ყოველ წმის დროს ჩამოგდის წყალი, აგეზა ეხედავთ გვილაგია ქვემოთ. ჭურჭელი წყალი რო ქვევით არ ჩავიდეს. შიშიშქვეს ვცხოვროთ, რომ არ ჩამოინგრეს ჭერი და ქვეშ რო არ მოვყვეთ. აი, მესმის საქმისადმი პროფესიონალური მიდგომა და სიძველეთა პატივისცემა. ესე იგი, ფოთში სარეაბილიტაციო სახლები ისე შეაკეთეს, რომ სტატუსი სარეაბილიტაციო არ დაუკარგეს. და არც ის დაგვაუწყდეს, რომ ამ საშინე მდგომარეობაში მყოფი სახლი 2017 წელს არის გარემონტებული. ასე რომ ეხა თუ ამ სახლის გაყიდვა მოგინდათ, თამამად შეგიძლიათ განცხადებაში ახალი გარემონტებული მიუთითოთ. მაგრამ ეხლა შარიან აუდიტს ხომ ვერაფერს მოაწონებ არა? მათ შორის ვერც ამას. მალთაყვის სანაპირო ზოლზე კი ტროტუარზე დაზიანებულია ასფალტის ფენა. ტროტუარის ბორდიურები უსწორმასწოროდ არის მოწყობილი. ტერასაზე არსებული ბეტონის გზა ხშირ შემთხვევაში დაზიანებულია და შეიმჩნევა ბზარები. გაგიკვირდეთ ახლა. კომპანიას მალთაყვის სანაპირო ზოლს რომ იცემ გასაკეთებლად, რა თქმა უნდა არ მიუვა გული. აბა ჩააბარე სენტროპეან მალიბუს სანაპირო და ნახე თუ კარგად რეაბილიტირებულ მალთაყვას არ დაამსგავსონ. მე კიდევ ხა სანაპირო ზოლი. ხო, არ იცით ახლა რითია მნიშვნელოვანი სანაპირო ზოლი? იმით რომ რაღაცის სანაპირო ზოლია. ანუ აქ გადამწყვეტი ნაპირი კი არა, ზღვა. ხო და რას მიაჭიჭინდით ახლა მაგ სანაპიროს? მთავარია ზღვის ზედაპირი იყოს სწორი და მოპრიალებული. აბა მოიცა, მოიცა კაცო, ვიხუმრე. ახლა ხე ზღვის მოპრიალებაში არ ჩათხლიშოთ, ეხა ნახევარი ბიუჯეტი. ჯერ რაც ჩათხლიშეთ, ის დააბრუნებინეთ იმათ, ვისაც მიეცეთ. აბა ღილაკო, მომაძებრინე ერთი ის ხალხი. ფოთში განხორციელებული სარეაბილიტაციო სამუშაოები თბილისში რეგისტრირებულმა კომპანიებმა General Construction Company-მ და Pyramida Pier ფილიალმა შეასრულეს. საჯარო რეესტრის ამონაწერში იურიდიულ მისამართად მათ ძველ თბილისში გორგასლის ქუჩის პირველი ნომერი და მუხიანში პირველი მიკრორაიონის 22 ბინა აქვთ მითითებული, თუმცა რეალურად არც ერთ ამ მისამართზე ოფისი არ მდებარეობს. Pyramida Pier-ის ფილიალი. არა, გეშლა. ბინა არის კიდევ. 4 წელი აქვს ხოლო თქვენს გარდა პოლიცია და ვინ არის ხო მოსული კითხულობს? ბინაჩვეულები. ძალიანაც ლოგიკურია იმ სამუშაოების შემსრულებელ კომპანიას რომ ვერ პოულობენ, რომლის შესრულებული სამუშაოებიც ვერ იპოვეს. ახლა მარტო იმის დარდი მაქვს, ვინ იცის ახლა ამ კომპანიებმა თავიანთი ოფისებიც თვითონ გაარემონტეს და სადმე ნანგრევებში არიყვნენ ახლა მოყოლილები კაც. ხო თორემ ახლა ფოც არაფერი უჭირს. ხო რას მეყურეთ რა, თქვენ გონიათ ახლა ქალაქი მართლა არ ვითარდება? აიმე. ეთყობა ალექსანდრე დიუმას 1898 წლის მოგზაურობის ეს ეპიზოდი არ წაგეკითხა. ხო და ახლა წაგიკითხავთ და შეადარებთ. უყურეთ. დოლის ბრაგუნი გაისმა. ვიღაც განცხადებას ყვიროდა. ვერ ვიტყვი რომ ყოველგზაჯვარე დინზე ფოთში არც ერთი არ არის. ვერ ვიტყვი რომ ყოველი ქუჩის კუთხეში. ქუჩებიც არაა. სანამ იგი ტალახში შეუჩერებლივ დადიოდა, კიდევ არაუშავდა. მაგრამ საკმარისი იყო გაჩერებულიყო, რომ თანდათან ტალახში ჩაძირვას იწყებდა. თლიანადაც ჩაიძირებოდა და დაიხრჩებოდა, რომ არა დოლი რომელიც მას ამაში ხელს უშლიდა. აჰა ბატონო, ახლა ხედავ წინსვლა განვითარებას. არა ხა თქვენი ამბავი რო ვიცი ალბათ იტყვით ახლა, ამაზე მეტიც ხომ შეიძლებოდაო? არ შეიძლებოდა. ახლა უცებ რო ჩამოვიდეს ისე ძუმ არა ხა, ვერ უნდა იცნოს კალაკი. ფოთი ფოთად და ახლა ვნახოთ რა დახვდება ალექსანდრე დიუმას მამას არა შვილს. არა გასო, შვილი შვილი შვილს. აქ რო მოხდეს. ერთი წუთით. ონი.
გადაცემებიონის მუნიციპალიტეტში შესაბამისი სამსახურები მართალია მუშაობენ და ინფრასტრუქტურული პროექტები ხორცერდება, მაგრამ საინტერესოა ხარისხი, რომელშიც ეჭვი შეიტანა აუდიტის სამსახურმა. პროექტები არამხოლოდ წარუმატებელი იყო, არამედ ერთ-ერთი მუნიციპალიტეტმა იმაზე მეტი თანხაც გადაიხადა, ვიდრე ეს საჭირო იყო. 61000 ლარით მეტი სახიდე გადასასვლელების მოწყობისათვის სოფელ ღებში. მოიცა, მოიცა, რაო? ხიდებში ზედმეტი ფული გადაიხადესო? ეთქობა აუდიტში არიციან, რომ ფული ზედმეტი არასოდეს არის. თუმცა მაინც კარგი, ეხლა ეს კომპანია რომ არა რემონტებდა ხიდებს დავით აღმაშენებლის დროს. ოჰო, ეხლა თორემ ტრის მოძალებისას ვინმეს ეგეთი ზვირიანი უკან დასახები გზა რომ დაეწვა, ხო დააკლავდნენ ზედკაც. აი ეს ხიდები გასაგებია, იმედია ხიდის ქვეშ რაც გადის ის მაინც არის იაფი. სოფელ უწერაში სასმელი წყლის შემკრები ამავზის მოწყობისათვის ბიუჯეტიდან 168000 ლარი დაიხარჯა, თუმცა არ დასრულდა. ერთი შეხედვითაც ჩანს, რომ სამუშაოები უხარისხოდ მიმდინარეობდა. არადა პროექტი ადგილობრივებისათვის დიდი მნიშვნელობისაა, განსაკუთრებით ზაფხულში, როცა მთაში დამსვენებლისა და ტურისტების სიმრავლეა სოფელს არსებული წყლის რესურსი არ ხოფნის. ირკვევა, რომ პრობლემა აქვს კიდევ 15 სოფელს, სადაც სასმელი წყლის სათავე სისტემები დამატებით ფილტრაციას საჭიროებს, რადგან წყალი პერიოდულად ბინძურდება და სასმელად უვარგისია. ის ახლა 21 საუკუნეში რომ 15 სოფელს სასმელი წყლის პრობლემა ექნება? ესე იგი ისე. ესე იგი არ არის 21 საუკუნე და დაანებეთ ამ კომპანიებს თავი. თან 15 სოფელში იცი რატომ არის სასმელი წყლის პრობლემა? არა. ახლა 1 და 2 სოფელს რომ გაუკეთო წყალი. ახლა გინდა 5. დანარჩენებთან მაინც ხო ტეხავს. ო. მოკლედ არანაირად არ გამოდის. არანაირად. ხო და თუ მარტო ზაფხულშია ეს წყლის პრობლემა, შედალო ცვილიშვილო კაცო. ადექი და ზამთარში დალია იმდენი რომ ზაფხულში აღარ მოგინდეს. მოცა აკლემა როგორ უნდა გაჯობოს კაცო? ონის მუნიციპალიტეტის მერის შენობაც აუდიტის დასკვნაში მოხვდა უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გამო. მერის თანამშრომლებს ნამდვილად გაუმართლათ, რომ ახალგარემონტებულ შენობაში ჭერი თავზე ღამით, არასამუშაო საათებში ჩამოექცათ. კი, კი, ახლა ასეთი ჭკვიანი ჭერებია შემოტანილი, ხო? მხოლოდ ღამით იქცევა, ხო? და თან თუ მიაქციეთ ყურადღება, მარტო ჭერი ჩამოვარდა. ანუ მხოლოდ ჭერს ჰქონდა პრობლემა. იატაკი კარგად იყო გაკეთებული. ოთორე მე ხა იატაკიც ხომ ავარდებოდა ზემო. ჭერის ჩამოვარდნის მიზეზებზე კი ორი ვერსია მაქვს მე. ან შენობაში ავისულები ბუდობენ და იმათმა ჩამოაგდეს, ან კომპანიამ ცუდად შეასრულა სამუშაოები. ისე ახლა მე უფრო ავისულების ვერსიისკენ ვიხრე. მერიის შენობაში რომ ბუდობენ. შენობაში რა? მერიაში. აუდიტის დასკვნის მიხედვით სამუშაოები წესით გამოსულ კომპანიას უნდა შეესრულებინა, თუმცა მოკლევით დადგინდა, რომ შენობის რეაბილიტაცია არაკვალიფიციურმა კომპანიამ განახორციელა. იმავე კომპანიამ ჩაუტარა რეაბილიტაცია ონის სპორტულ კომპლექსს 2017 წელს. ახლა 2019 წელია და ონის სპორტულ კომპლექსში ისევ სარემონტო სამუშაოებია. კარგით, რა კარგი. რა გინდათ ახლა? თუ ნამდვილი სპორტსმენია, ასეთ ნანგრევებში უნდა ივარჯიშოს. თან მაგათ ეხა წესი ერადაც არ უნდა გაურემონტო. არ იცი ეხა სპორტსმენები რა ადამიანები არიან? მიარტყამენ, მოარტყამენ კაც. ანუ კარგად სოდნია თავისი საქმე, ვინც გაარემონტო. გამოუცდელი კომპანია უძახეშე? ო. ეგ ახლა გამოუცდელი თორემ კიდევ ერთ 5 რეგიონს რომ მოუწოდოს დედის ტრანს, მერეც კი აღარ იქნება ეს. ისე კი ეხლა ამად გაკეთებულ საქმეებს რომ უყურებ, მგონია რომ ტენდერი დარჩათ გამოცხადებული და ბავშმა იმაიმუნა. რა ვქნა კაცო, სად გავიქცე აღარ ვიცი. არა, ისევ სვანეთში უნდა გავიხიზნო რა, ერთი წუთით. ლენტეხის მუნიციპალიტეტში სოფელ ხერიის ხიდის რეაბილიტაციაზე სამუშაოების შედეგად ხიდი უფრო მეტად დაზიანდა, რაც სამუშაოს მიმდინარეობისას დაშვებულ ხარვეზებს უკავშირდება. ხიდის მარცხენა ბურჯის ორი ბოძი დაზიანებულია. ერთი ნაწილი გაღუნულია, ხოლო მეორე ნაწილი ძირშია გატეხილი. გარდა ამისა დაზიანებულია ფიცარნაგი. აღნიშნულის გამო ხიდი არ ფუნქციონირებს, რადგან საფრთხე შეიცავს მასზე სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილება. მერე რა, კაცო, რა სატეხეთ ერთი ამბავი? ბავშვობაში არ დაგიშლიათ სათამაშო? მერე რომ ვეღარ აგიწყვია? კი ბატონო, გავიგე რომ ამ ხიდზე გადასვლა შეუძლებელია. სამაგიეროდ თავის მოსაკლავად და იდეალური. ო, რო ახვალ ხა კიდევაც რომ გადაიფიქრო, აზრი აღარ აქვს. მარა, ხა მეტი საშველი მაინც არ არის. ო,
მე მგონი ხა თუ ახლა იმ ხიზე შესადგომად არ მივდივარ, მხოლოდ იმიტომ ვაკეთებ ამას, რომ ეს სამი რეგიონი გამონაკლისი სულაც არ არის. და მგონი ყველგან ერთმანეთზე უარეს ად გვაქვს საქმე. ონის მუნიციპალიტეტის გარდა საგამოძიებო უწყებაში კიდევ 36 საქმეა გადაგზავნილი საქართველოს 21 მუნიციპალიტეტიდან. მგონი ის გადაგვრჩენია თავს ძალა დავატანოთ და ამ ყველაფერში როგორმე რაიმე კარგიც დავინახოთ. არა, ერთი უკვე დავინახე. რას ქვია რა? რა და ის რომ ტენდერებს სულ თავმდაბალი კომპანიები იგებენ. ო, ეხლა გააკეთებენ საქმეს და ისე აორთქლდებიან, თითქოს არ წყופილა. ო, ეხლა ტენდერამდე ცოტა ხნით ადრე მართლა არ ყופილან, მაგრამ მაინც. ეხლა რაც მთავარია, იმასაც მივხვდი, რა უნდა გავაკეთოთ ვითარების გამოსასწორებლად. აბა, როგორც ვნახეთ, გზები არაო, ხიდები არაო, ქვაფენილი არაო, რემონტი არაო, წყალი არაო. ხოდა მე მგონი დროა რომ ამ ქვეყანას ერთხელ და სამუდამოდ მოვაშოროთ ეს ისა აუდიტის სამსახური. ო, ცხოვრობდნენ რეგიონები წყნარად, ციღატაკეში. მიჩეულები არიან და ეხლა არც არაფრის იმედი აქვს. ამ დროს ხა ჩავა აუდიტი, აურევს თავგზას, ვიგე კითხება ერთი, ჰა? აი აუდგები და საერთოდ აღარ გამოვაცხადებ ტენდერებს. ან რა აზრი აქვს კაცო, ხა ტენდერის გამოცხადების შემდეგაც იგივე მდგომარეობას ვიღებთ. რაც მანამდე ზოგჯერ უარესს. ვაიმე, ერთადერთი რაზეც შეიძლება ტენდერის გამოცხადებას აზრი ქონდეს, სიყვარული. იქნებ რაც კორუფციას დაუნგრევია, მაგან მაინც აშენებს.